სპინძლა ეს გახლდათ იოსებ ნონეშვილის დაბადებიდან 95 წლის იუბილესადმე მიძღვნილი საღამო სადაც რა თქმა უნდა მისი ლექსებიც წაიკითხეს უფრო დაწვრილებით რა ხდებოდა ჩვენს დედაქალაქში კულტურის სფეროში გაიგებთ ჩვენი კოლეჟიდან მუზეუმების საერთაშორისო დღე თბილისის ისტორიის მუზეუმმა სერგო ფარაჯანოვის საერთაშორისო გამოფენა კოლაჟით აღნიშნა. სერგო ფარაჯანოვი 21 საუკუნის სიზმარი ამ სახელწოდებით გამართულმა ექსპოზიციამ დამთვალიერებელს ქართველი და უკრაინელი მხატვრების მიერ შექმნილ თემატურ კოლაჟებთან ერთად მულტიმედიური ინსტალაციებით შესთავაზა. ასევე წარმოდგენილი იყო თბილისის ისტორიის მუზეუმის მიერ დაცული ეთნოგრაფიული ნივთები. გამოფენის მიზანი სერგო ფარაჯანოვის შემოქმედებითი მემკვიდრეობის ინოვაციური მიდგომა წარმოჩენა. ექსპოზიცია დამთვალიერებელს 16 ივნისამდე უმასპინძლებს. ამ გამოფენის იდეა ორი წლის წინ დაიბადა. ჩვენ მსგავსი გამოფენა კიევში სიზმრების მუზეუმში ჰქონდა, რომელიც ფარაჯანოვის 90 წლის იუბილეს მიეძღვნა. გადავწყვიტეთ, რომ იგივე თბილისშიც გაგვეკეთებინა. აი მე ვიფიქრე ხო რომ შემოსულიყო და ენახა იყო და ნუ აი ეს ჩემია რა ეს ახლოს არის ჩემთან და ეს გავს ეს არ არის აკადემიური არ არის დალაგებული არის სიგიჟის ელემენტები ან რაღაცა ყველაფერი ასეთი მოულოდნელი დაუმთავრებელი როგორც ნოფინიტო არის ხელოვნებაში და ნამდვილი სერგოსეულია ქართველი პოეტის იოსებ ნონაშვილის დაბადებიდან 95 წლისადმი მიძღვნილ საიუბილეო საღამოს შოთა რუსთაველის თეატრმა უმასპინძლა. ქართველი პოეტი იოსებ ნონაშვილის დაბადებიდან 95 წლისადმი მიძღვნილ საიუბილეო საღამოს შოთა რუსთაველის თეატრმა უმასპინძლა. საღამოზე პოეტის ლექსები ხელოვანებმა და საზოგადო მოღვაწეებმა წაიკითხეს. მისივე ლექსებზე შექმნილი ცნობილი სიმღერები კი დავით მაზანაშვილის ბენდმა ახლებური არანჟირებით წარმოადგინა. ისე გამიხარდა რომ იოსებ ნონეშვილი გაიხსენეს. იოსებ ნონეშვილი იყო უგამორჩეულესი პიროვნება როგორც პოეტი, ვაჟკაცი, რაინდი, მეუღლე, მამა, მეგობარი. ჩვენთვის როგორც შვილისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ როგორც პოეზიის მოყვარულისთვის და ქართველი მეცნიერისთვის ასევე განსაკუთრებული მოვლენაა. ისე რომ ყოველმხრივ ვთვლი რომ მნიშვნელოვანი საღამოა.